სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. რა პრობლემები აწუხებთ საბარგო სადგურის დასახლებაში მცხოვრებ მოსახლეობას და რის მოგვარებას თხოვენ ქალაქის მერიას? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. ქუჩები არ გვივარგა, გზები არ ვარგა. გატვირთება, აწალახდება, ვეღარა ვერასად ვერგადის ვერ გამოდი ისე. ტროტუარი არ გვაქვსენა ისე, ფეხი გასავალი ტროტუარი იყოს. რომ გატვირთება, ვეღარ დადის ხალხი. აგეს სანაგვე კუთი არ გვაქვს ნორმალური. კრიშა არ ეხურება. ძაღლები მოდიან იღებენ თელნაგავს მიერ და ფანტავენ გზაში. იქით ისყრია, იქით ისყრია, რომ ისე რომ დიდი მოხედვა გვინდა რა. ჩვენ იმედი ჰქონდა თავრობასა ხმა მივეცით ყველანაირად, მაგრამ დღესდღეობით და ყველამ კარი მიგვიხურა რომ იყრია. ძირითადად ჩვენი პრობლემა არის კანალიზაციები, რომლებიც აგერ მოიხსენება, სუნია, ძალიან სიბინძურია, ძალიან წუხდებით. ყველაზე მთავარი ეგ არის და პირდნენ იმედია გააკეთებენ. საერთო საცხოვრებელის ისაა, კრიშები სუდამპალია, ხალხი არის ძალიან გლახამდგომარეობაში. ეგ არის გასაკეთებელი პირველ რიგში. ხელი ახალციხეში გაკეთა, აქ არა რა ვარ. თუ ქალაქი შეკუთრით, ქალაქი მომხედოს. თუ თუ სოფელი ვარ, მაშინ სოფელი ვიყოთ კაც. მოსახლეობა ითხოვს საბავშვო ბაღს და პარკი, დასასვენებელი პარკი ბავშვებისთვის, კანალიზაცია კიდე რომ ქუჩაში რასაც გადადის